პროგნოზი გამართლდა, პოლიტიკაში დაბრუნება საჯაროდ დაანონსდა. თანამდებობიდან გადადგომიდან ერთ თვეში ყოფილი პრემიერმინისტრი გიორგი გახარია ტელეკამერების წინ დღეს პირველად გამოჩნდა. მისი გეგმების ლოდინი საზოგადოებას დიდი ალბათობით დიდხანს არ მოუწევს. დროებით მალე შევხვდებით, ეს ექსპრემიერის ერთ-ერთი მთავარი გზავნილია. როგორც ჩანს, მთავრობის ყოფილ მეთაურს გუნდის დასაკომპლექტებლად კონსულტაციები უკვე დაწყებული აქვს. დღევანდელი განცხადების გაკეთების დროს სახლიდან გამოსულ გახარიას თან ახლდნენ მთავრობის ადმინისტრაციის ყოფილი ხელმძღვანელი კახაბერ ქემოკლიძე და ქართული ოცნების მოქმედი დეპუტატი მიხეილ დაუშული. გახდება თუ არა გიორგი გახარია მესამე პოლიტიკური ძალა მართველი გუნდი მათი საარჩევნო სიის ყოფილი პირველი ნომრის მიერ ახალი ოპოზიციური ძალის შესაძლო შექმნას მიესალმება. რეაქციები ნეგატიურია ბოიკოტის რეჟიმში მყოფ ოპოზიციის რიგებში. მე მივიღე გადაწყვეტილება გადავდგე დაკავებული თანამდებობიდან. ზუსტად ერთი თვის წინ პრემიერი ყოველთვის მოულოდნელად წავიდა და დატოვა უამრავი შეკითხვა. ბევრისთვის ძნელი დასაჯერებელი იყო ის, რომ გიორგი გახარია პოლიტიკას სამუდამოდ ემშვიდობებოდა. განსაკუთრებით გადადგომამდე 6 დღით ადრე. 12 თებერვალს გაკეთებული ერთი კონკრეტული განცხადების ფონზე, სადაც ჯერ კიდევ პრემიერის რანგში მთავრობის მეთაური ამბობდა, რომ წელიწადზე მეტია უკვე ეს კითხვები, როდის მიდიხართ დღეს, ხვალ გუშინ გუშინ უკვე ხო არ წახვედით. Ну, ჯერჯერობით მოვდივარ ხო, ხედავთ. მოდის ალბათ საკუთარი პარტიით. ძნელი სათქმელია 12 თებერვლის განცხადებაში. სწორედ ამას გულისხმობდა თუ არა პრემიერი, რომელსაც 6 დღეში თანამდებობა უნდა დაეტოვებინა, თუმცა ფაქტია, რომ უკვე დღეს გახარიამ დუმილიც დაარღვია და დაგროვილ შეკითხვებს შორის პასუხი ერთ და მთავარს გასცა. არც წასვლას არ ვაპირებ, ერთი. А უფრო მეტიც, არც პოლიტიკიდან არ წავალ. А რეალურად გეგმებს მიყვებით ჩვენს დღის წესრიგს, რაც მოგცემს იმის შესაძლებლობას და საშუალებას, რომ უახლოეს პერიოდში ყველაფერი დეტალურად გაგიზიაროთ და მოგიყვეთ. ეს არის დღეს, რისი თქმაც მინდოდა და დროებით მალე შეხვდებით ეს. მალე შეხვდრამდე, რომლის კონკრეტული თარიღიც არავინ იცის, გიორგი გახარიას ჯერ წესით ბევრი რამ აქვს დასაგეგმი. თუმცა ფაქტია, რომ მოკლე კომენტარით ყოფილმა პრემიერმა ქვეყნიდან მისი წასვლის შესახებ ეჭვები გააქარწყლა, მისი წასვლით გულდაწყვეტილ მხარდამჭერებს კი მოლოდინი გაუმართლა. ვიდრე გახარია საკუთარ პოლიტიკურ მომავალს ნათელს თავად მოფენს, ჩნდება ერთი მთავარი შეკითხვა: როდის დაბრუნდება ის პოლიტიკურ ველზე და ვისთან ერთად? საბარაუდოდ მის პოლიტიკურ გუნდში უნდა იყვნენ მთავრობის ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი კახაბერ ქემოკლიძე და ბიზნეს ომბუდსმენის ფონზე ნამუშევარი მოქმედი დეპუტატი მიხეილ დაუშული, რომლებთან ერთადაც ერთთვიანი პაუზის შემდგომ გიორგი გახარია დღეს კამერებთან გამოჩნდა. თუ საქმე გუნდის დაკომპლექტებაზე მივა, შეთავაზებას უთუოდ მიიღებს მისი კიდევ ერთი კადრი ნათია მეზრუშვილიც, რომელიც მთავრობიდან გახარიამდე ცოტა ხნით ადრე წავიდა. ყოფილი პრემიერის კადრებს შორის ბევრია ისეთი, ვინც თანამდებობა მასთან ერთად დატოვა და უფრო მეტი ისეთი, ვინც ამ დრომდე ქართული ოცნების რიგებში ირიცხება. მათ შორის პარლამენტშიც, სადაც სურვილის შემთხვევაში საკუთარი კადრებით ყოფილ პრემიერს ცალკე ფრაქციის შექმნაც შეუძლია. გიორგი გახარიასთან თანამშრომლობა ადმინისტრაციასთან აფეშუაში არ არის, რა თქმა უნდა, ჯერ ამაზე საუბარი არ არის. კონსულტაციები რაიმე ფორმით მასთან ჯერ არანაირი გეგმები თვითონ გიორგი გახარიასაც რაფორმით რჩება პოლიტიკაში რასაკეთებს არ აქვს, შესაბამის ამაზე ლაპარაკი გაუგებარია. ჩვენ დასწავლეთ ფაქტებში ფრაქცია რომ შეიქმნას გარკვეულწილად ამაზე საუბარი დღეს დღემდე არ არსებობს. ბატონ გიორგი გახარიასთან ერთად მუშაობდი, მანამდე სხვა მინისტრებთან ერთადაც მუშაობდი. მეტაბზე ვაპირებ კერძო სექტორში საქმიანობას. რა იქნება არ ვიცი, მაგრამ ამ მეტაბზე ვაპირებ კერძო სექტორში საქმიანობას და პოლიტიკაში ნამდვილად ვაპირებ. თუმცა პოლიტიკური პრაქტიკა აჩვენებს, რომ რასაც საჯარო ინტერვიუებში პოლიტიკოსები უარყოფენ ხოლმე, ხშირად პირიქით სრულდება. ამიტომ არსებობს კიდევ ერთი ლეგიტიმური ეჭვი. ხომ არ გააგრძელებს პოლიტიკურ კარიერას გახარიას გადადგომიდან რამდენიმე დღის შემდეგ სახლში წასული ყოფილი მინისტრი მაიაც კიდიშვილი? დღეს ის ამ თემაზე დუმს. თუმცა არ დუმს გახარიას ყოფილი პოლიტიკური გუნდი, რომელსაც ერთი შეხედვით მისი პოლიტიკური განაცხადი თითქოს არ გაკვირვებია. თუმცა ქართულ ოცნებაში, სადაც გახარიას გეგმებზე ბევრს არაფერს სამბობენ, მაინც აზუსტებენ იმას, რომ ყოფილ პრემიერს კარგი ოპოზიციური ძალის შექმნის ყველა რესურსი აქვს. გიორგი გახარია უდავოდ პოლიტიკური ფიგურა არის, გამორჩეული პოლიტიკური ფიგურა იყო. დღეს მოვისმენენ ესე განცხადება, რომ არაპირებს პოლიტიკიდან წასვლას, თუმცა რაიმე მოდელირება, თუ როგორი კონფიგურაცია, რა სცენარები შეიძლება იყოს გამოჭირდება, როგითხრათ, რადგანაც
მან უნდა გააკეთოს ალბათ შეიძლება ესე დავაკეთოთ პრეზენტაცია თავისი გეგმების რას აპირებს. ყველა შევხვდი უმრავლესობის ხტომაზე, როდესაც ის საკმაოდ პრინციპულად მოითხოვდა და არგუმენტირებულად ასაბუთებდა თუ რატო უნდა მიიღოს პარლამენტმა გადაწყვეტილება მელიას მანდატის შეჩერებასთან დაკავშირებით. ბევრ ამაზე ისაუბრებენ, ზოგი სატელიტობას და იტყვის, ზოგი იტყვის, რომ პარტიას ქმნის და ქართულიაც ნება იმასთან გადადის. გვარებსაც დაასახელებენ. სწორედ ამიტომ მოგილოცეთ ჟურნალისტის დღე. როგორც ჩანს, ყოფილი პრემიერის ახალი პოლიტიკური განაცხადი არც ოპოზიციის რიგებში გაკვირვებიათ, სადაც გახარიას სამომავლო პოლიტიკურ წონაზე საუბარს ჯერ დაკვირვებას არჩევენ. თუმცა პარტიათა დიდი ნაწილი მაინც ირწმუნება, რომ როგორი მაღალ რეიტინგულიც არ უნდა იყოს ყოფილი პრემიერი, ის ოპოზიციურ პარტიებს ამომრჩეველს ვერ წაართმევს. გახარია ვერ იქნება ოპოზიციური პოლიტიკური ძალებისათვის კონკურენტი, იმიტომ რომ იგი წლების განმავლობაში იყო ივანიშვილის ხელისუფლების ნაწილი. ოპოზიციური ხმები იქნება უმცირესი ნაწილი იმ ხალხის, ვინც ხარს დაუჭერს გახარიას. თუ ვინმე ხმებს წაართვებს გახარიას, რა თქმა უნდა, არის ქართული ოცნება. მე მგონი ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც მას ვეთანხმები გახარიამ თქვა, რომ ბევრ კითხვის ნიშანს უნდა გაეცესო პასუხიო და მეც მათ რიცხვში ვარ, ვინც ელოდება ძალიან ბევრი კითხვისთვის პასუხის გაცემას გახარიას მხრიდან. ნამდვილად ვიცი, რომ გახარიას, ისევე როგორც მასთან დაახლოებულ სხვა ადამიანებს, ძალიან ბევრ კითხვაზე აქვს პასუხი გასაცემი. მათ შორის 20 მისთან დაკავშირებით, მათ შორის ბოლო პერიოდში გავრცელებული ინფორმაციასთან დაკავშირებით, როგორც ხდებოდა სუსის გამოყენება პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. მე არ მგონია, რომ ოპოზიციურ არსებულ ასპექტში და საპროტესტო ელექტორატში შეცვალოს არსებითად რაღაცა. ალბათ გახარია შემოსვლა უფრო ქართული ოცნების წიაღში გამოიწვევს ძვრებს. ჩვენც რო გქონოდა სტრატეგია აღმოჩენილობის იგივე რესურსი, რაც ქართული ოცნებას გქონდა, იმაზე ნაკლებ ფასად, იმაზე უკეთეს შედეგს დავდებდით. შეძლებდნენ თუ არა ერთია, მაგრამ თუ სოციალურ ქსელს დავაკვირდებით, მხოლოდ ბოლო პოსტით პოლიტიკაში დაბრუნების შესახებ რამდენიმე საათში გახარიამ მოწონებით ყველა პატარა პარტიის საარჩევნო შედეგს აჯობა. აი, წასვლის დროს გადაღებული ფოტოს მოწონების მაჩვენებელს კი თუ საარჩევნო ხმებში გადავიტანთ, ლამის 25% მოხსნა. მაგრამ სოციალური ქსელი ერთია. არჩევნები კი, სადაც რეალური რეიტინგი იზომება, მეორე. რომელი არჩევნებისთვის ემზადება გიორგი გახარია და როდის გეგმავს ის დაბრუნებას პოლიტიკურ ველზე, ჯერ უცნობია. ახლა ყველა შეკითხვას კონკრეტული თარიღებისა თუ გუნდის შემადგენლობის შესახებ მან თავად უნდა უპასუხოს. თუმცა ყოფილი პრემიერი, როგორც ჩანს, დიდი პრემიერისთვის ემზადება და თუ მის პოპულარულ გამონათქვამს დავესესხებით და სპოილერებასაც არ ჩქარობს. მაინდა მაინც დაგასპოილეროთ გინდათ? დაელოდეთ ფინალურ სერიალს.